პროგრამირება ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ვფიქრობ ამ სფეროში მუდმივად მაქვს ზრდის და განვითარების შესაძლებლობა. მე ვარ გიორგი მენთიშაშვილი, web developer-ი 25 წლის. თავდაპირველად სწავლობდი ბიზნეს ადმინისტრირებაზე, ვიყავი მეოთხე კურსზე, როდესაც გავიარე ერთი საგანი, კერძოდ მონაცემების დამუშავების ტექნიკა. Python-ში ვისწავლე მონაცემების დამუშავება Pandas framework-ის გამოყენებით და სწორედ აქედან დამაინტერესა პროგრამირებამ და უნივერსიტეტის დასრულების შემდგომ გადავწყვიტე, რომ დამიწყო სწავლა. თავდაპირველად ჩემი ვიზიებდი სხვადასხვა ინფორმაციებს, სხვადასხვა კურსებს გავდიოდი, თუმცა შემდეგ უკვე მივედი იმ გადაწყვეტილებამდე, რომ უნდა გამიარე რაღაც კურსი. გარკვეული ძებნის შემდგომ ვიპოვე SkillWheel-ი და გადავწყვიტე გამიარა front-end development-ის React-ის კურსი. თავდაპირველად ჩემთვის ძალიან რთული აღმოჩნდა ეს პროფესია, რადგანაც მუდმივად მიწევდა გარკვეული შეცდომების დაშვება, ამ შეცდომების გაანალიზება და შემდეგ გასწორება და სწორედ ყველაზე საინტერესო ალბათ რაც ამ კურსის გავლით და პროგრამირების სწავლით მივიღე, ის არის რომ ვისწავლე ის კმაყოფილების გრძნობა, როდესაც უკვე შეცდომას ან გარკვეულ ასე ვთქვათ ბაგს გაასწორებ. ჩემთვის ძალიან მისაღები იყო, რომ ეს იყო სრულიად ონლაინ, ჩემს გრაფიკზე მორგებული და პარალელურად შემეძლო მუშაობა. ასევე ძალიან საინტერესო იყო ის პრაქტიკული დავალებები, რასაც აქ კურსის განმავლობაში ვაკეთებდი, სრულიად მიახლოებული იყო რეალურ პროექტებთან, რეალურ გამოწვევებთან, თუნდაც რაიმე კითხვა მქონდა, ან რაღაც ვერ ვაკეთებდი, შემეძლო რომ ლექტორთან აღმომეფხვა ის პრობლემები, რასაც მუშაობის პროცესში ვაწყდებოდი. დასაქმების დროს ძალიან გამომადგა აქ მიღებული ცოდნა და გამოცდილება, რადგან შევეხე ყველა იმ ძირეულ და მნიშვნელოვან საკითხებს, რაც უშუალოდ დასაქმებისთვის არის საჭირო და გავიარეთ ძალიან ბევრი ბიბლიოთეკები, რომლებიც შემდგომ გამომადგა. ამასთანავე ჩემთვის საინტერესო და მისაღები აღმოჩნდა სხვადასხვა სახის აქტივობები კალათბურთის თამაშის სტუდენტებს შორის, გარემო, სადაც მიწევდა ვისთან-ერთადაც მიწევდა ამ კურსის გავლა. ამ ყველაფერმა შესაძლებლობა მომცა უკეთ გამეცნო ადამიანები, ვინც კონკრეტულად ამ სფეროში არიან, უკეთესი კომუნიკაცია დაამყარებინა არაფორმალურ გარემოში. კურსის დასრულების შემდგომ დავიწყე მუშაობა დაახლოებით 6 თვეში. ეს იყო კომპანია Nova Technology Solutions-ი, სადაც მუშაობდი თავდაპირველად სტაჟიორი 6 თვის განმავლობაში. React-ის მიმართულებით ვაწყობდი სხვადასხვა landing page-ებს, დიზაინებს, რეალურ პროექტებზე გამოწვევებთან გამკლავების უნარი გამოვიმუშავე. ასევე სტრესულ გარემოში მუშაობის უნარი გამოვიმუშავე. და დავსაქმდი ამ პოზიციაზე როგორც front-end developer-ი. შემდგომი პერიოდი გავიარე ტრენინგები საერთაშორისო კომპანიებში, როგორებიც არის EPAM-ი, Andersen-ი. მათი მიდგომა იყო Agile-ი, რომელიც ძალიან მაინტერესებდა. გავიგე სამუშაო სპეციფიკა, რეალურ პროექტებთან სამუშაო გამოცდილება და სწორედ ამ ტრენინგების გავლის შემდეგ ამჟამად მუშაობ ერთ-ერთ პროექტზე, Silk Road Logistics პროექტზე, რომელიც არის delivery website-ი. ვაწყობთ საიტს თავიდან, რაც ჩემთვის ძალიან საინტერესოა. ჩემი სამომავლო მიზნები არის, რომ ვისწავლო back-end development-იც, რადგანაც უკვე გავიგე თუ როგორ მუშაობს ფრონტი რეალურ პროექტებში, როგორ ხდება პროცესები და გავხდე full stack developer-ი. უფრო მეტი შესაძლებლობა მექნება, რომ დავსაქმნი საერთაშორისო კომპანიებში.